ბავშვებს კი ვიწყებთ ტელეიმედის განცხადებით, რომელსაც სრულად გაგაცნობთ. ორ კვირაში გადამწყვეტი მეორე ტურია. ნაციონალური მოძრაობა ისევ რევანშისთვის ემზადება, რომ რომელიმე მუნიციპალიტეტში მაინც მოიგოს მერის არჩევნები, სადაც რევოლუციური შტაბის და დესტრუქციის კერის შექმნა შეეცდება. იმედი დგას იქ, სადაც აქამდე იდგა და ამარჩევნების წინაშე ჩვენი სარედაქციო პოზიცია იქნება სახელმწიფოებრივი ინტერესებით ნაკარნახები და საზოგადოებისათვის გამჭვირვალე. ჩვენ კარგად ვიცით, რას ნიშნავს ნაციონალური მოძრაობის მმართველობა ხალხისთვის და მედიისთვის და ვერ დავუშვებთ მის რევანშს. იმედი, როგორც ამ ბრძოლის სიმბოლო, მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადადის. ზუსტად ისე, როგორც 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ. მიგვაჩნია, რომ სისხლიანი რეჟიმის სიმბოლოები და სახეები არ უნდა ფიქრობდნენ ძალაუფლების დაბრუნებაზე, არამედ ისინი უნდა იხდიდნენ სასჯელს დანაშაულებისათვის სასამართლო განაჩენის შესაბამისად. ეს არის ჩვენი მისია, ვილაპარაკოთ სიმართლე და არ დავუშვათ წარსულის დაბრუნება, რომელიც ყველას გვახსოვს. იმედი არის ტელევიზია, რომელიც თავის დროზე მიიტაცეს, დაარბიეს, რომლის ჟურნალისტებს უმოწყალოდ გაუსწორდნენ. სწორედ სიმართლისთვის რეჟიმის და ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა შეეწირა ჩვენი არხის დამფუძნებელი. დღეიდან იმედი ბრძოლის წინა ხაზზე იქნება. ყოველდღე გვიან ღამემდე საინფორმაციო ეთერი, პოლიტიკური ток-შოუები დაეთმობა ადამიანებს, რომლებმაც სააკაშვილის რეჟიმმა უმძიმესი მორალური ზიანი მიაყენა. ხალხი თავის სათქმელს ყოველდღიურად იტყვის იმედის სპეციალურ ეთერში. ადამიანები გაიხსენებენ უმძიმეს წლებს, უმძიმეს დღეებს და რეჟიმს, რომელმაც მათი ღირსება, თავისუფლება და ჯანმრთელობა, მათი ოჯახის წევრების სიცოცხლე ხელყო. იმედი შეგახსენებთ ჩვენი ქვეყნის უმძიმეს წარსულს, რომ აღარასოდეს დაუბრუნდეთ მას და ერთად ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნის ღირსეულ მომავალზე. აქ იმედია.